ეთერში ახალი 12-ზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. მექსიკაში დიდი ოცეულის სამიტი დასრულდა. ლიდერებმა ევროკავშირში შექმნილი ფინანსური კრიზისის, ანტისარაკეტო სისტემებისა და სირიის სამოქალაქო ომის შესახებ ისაუბრეს. ასადის რეჟიმის შეცვლასთან დაკავშირებით რუსეთისა და ჩინეთის ლიდერები დასავლეთის ქვეყნების პოზიციებს არიზიარებენ. სამიტის ბოლოს განცხადება შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააკეთა. We had a very candid conversation. ჩვენ ძალიან გულწრფელი დიალოგი გქონდა, მე ვერ ვიტყოდი რომ შეერთებული შტატები და დანარჩენი საერთაშორისო საზოგადოება რუსეთისა და ჩინეთის პოზიციებს იზიარებს, მაგრამ ვფიქრობ რომ ისინი აღიარებენ საფრთხეებს. მე ვარ ფიქრობ რომ ისინი ხოცვაჟილეტას ასაც აპატიებენ, რომლის მოწმეებით ჩვენ გავხდით. ვფიქრობ ყველას უნდა რომ შეიქმნეს მექანიზმი, რომელიც ძალადობას შეაჩერებს და ლეგიტიმურ მთავრობას ჩამოაყალიბებს. სამიტზე სირიის შესახებ ისაუბრა რუსეთის პრეზიდენტმაც ვლადიმერ პუტინის განცხადებით. სირიელმა ხალხმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს, ვინ უნდა იყოს ქვეყნის მმართველი და ხელისუფლება მხოლოდ კონსტიტუციური რძით უნდა შეიცვალოს. ვლადიმერ პუტინმა განცხადება რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვის შესახებაც გააკეთა. ანტისარაკეტო ფარი შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის უთანხმოების მთავარი მიზეზია. ობამას აირჩევენ თუ არა, ამის დამიუხედავად შეერთებული შტატები რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვის სისტემის შექმნას აგრძელებს. მე ცვლილებებს ვერ ხედავ ამ მიმართულებით. კარდინალური ცვლილება მოხდება იმ შემთხვევაში, თუ შეერთებული შტატები ჩვენ წინადადებას დათანხმდება, რაც გულისხმობს შემდეგს ამ პროცესში. ამერიკას, რუსეთსა და ევროპას თანაბარი უფლებები უნდა ჰქონდეთ და ერთობლივად უნდა შექმნან სისტემა და ერთად უნდა მართონ ის. ეს ნაბიჯი რადიკალურად შეცვლის მსოფლიოში უსაფრთხოებას. ჯულიან ასანჟი ეკვადორს პოლიტიკურ თავშესაფარს თავაზობს. სკანდალური ვიკილირსის დამფუძნებელმა ლონდონში ეკვადორის საელჩოს უკვე მიმართა. ამის შესახებ ეკვადორის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა. 14 ივნის დიდი ბრიტანეთის უზენაესმა სასამართლომ შვედეთში ექსტრადიციის შესახებ საქმის განხილვაზე ასანჟს უარი უთხრა. შვედეთში ჯულიან ასანჟი სექსუალურ ძალადობას ბაშია ეჭვმიტანილი. თავად ბრალდებული თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ მის წინააღმდეგ ბრალდებებს პოლიტიკური სარჩული აქვს. ჰოსნი მუბარაქის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ეგვიპუტური მედიით ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება სააგენტოების ნაწილმა. მუბარაქის სიკვდილი დაადასტურა. ინფორმაციის გავრცელების შემდეგ ქაიროს ქუჩებში ზეიმი დაიწყო, თუმცა მოგვიანებით ექიმებმა ინფორმაცია არ დაადასტურეს. მედიკოსების განცხადებით ერთ პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად დამძიმდა და მუბარაქის სიკვდილის პირასაა. სამხედრო ჰოსპიტალთან, სადაც მუბარაქი გადაიყვანეს, ერთ პრეზიდენტის მხარდამჭერები შეიდრიბნენ. პანამაში ანტისახელისუფლებო დემონსტრაცია პოლიციასთან შეტაკებით დასრულდა. მოსახლეობის პროტესტი პოლიტიკურ რეფორმას მოყვა, რომელიც ქვეყნის ელექტროკომპანიაში სახელმწიფო წილების დაყიდვას და უზენაეს სასამართლოში მოსამართლეთ მმართველი პარტიის ყოფილი ორი წევრის დანიშნვას ითვალისწინებს. დემონსტრანტები საკანონმდებლო ორგანოსთან მაშინ შეიჭრებდნენ, როდესაც შენობის შიგნით დეპუტატები დაგეგმილ რეფორმაზე მსჯელობდნენ. აქციის მონაწილეები ოპოზიციას მმართველ პარტიასთან მოკავშირეობასა და კორუფციაში ადანაშაულებენ. იაპონიის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილს ტაიფუნმა გუჩოლმა გადაუარა. სტიქიას ერთი ადამიანი შეეწირა, 60 კი დაშავდა ძლიერმა წვიმამ და ქარმა შენობები დააზიანა. ევაკუირებულია ასობით ათასი ადამიანი. უამინდობის გამო აეროპორტებში რეისი გადაიდო, დროებით შეწყდა სარკინიგზო მიმოსვლაც. გარესით შორის საათში 65 კილომეტრს აღწევს. მეტეოროლოგების პროგნოზით გუჩოლი თანდათან ძალას გარდავს. ციკლონი ამჟამად კუნძულ ჰონსიუსთან მიემართება. შტორმი მოსალოდნელია ტოკიოშიც.